რეგიონში მომსახურების ხარისხის გაუმჯობესების მიზნით ტრენინგები მიმდინარეობს. აჭარის ტურიზმის დეპარტამენტი თეორიულ პრაქტიკულ სწავლებას ამჯერად განთავსების ობიექტების დასუფთავების სამსახურის თანამშრომლებისთვის ატარებს. მონაწილეები დასუფთავების სამსახურის მმართველი რგოლისა და სამრეცხაო ზოგადი მუშაობის ძირითად პრინციპებს ეცნობიან. დეპარტამენტი ტრენინგებს დამწყები გიდებისთვისაც მართავს. წლის ბოლომდე სემინარები, ტრენინგები, მასტერკლასები საოჯახო სასტუმრო სახლების კვებისა და განთავსების ობიექტების წარმომადგენლებისთვისაც იგეგმება. მნიშვნელოვანი ტრენინგი მიმდინარეობს დღეს დასუფთავების სამსახურის თანამშრომლებისათვის. ჩვენ მოვიცავით მთელი სპექტრი აღნიშნულ მიმართულებაზე. ეს გახლავთ თანამშრომლები, მენეჯერები, ეხლა ვიმყოფებით სამრეცხაოს მიმართულებით ტრენინგზე, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანი და ძალიან საინტერესოა. ვაპირებთ, რომ ამ მიმართულებით კიდევ გავაგრძელოთ სხვადასხვა ტრენინგები. ჩვენგან ვიხილავთ როგორც ქსოვილების ნაირსახეობას, ასევე აუცილებლად გავივლით ქიმიური ნაერთების, რომელიც შეიძლება კონკრეტულ ქსოვილზე იყოს გამოყენებული რეცხვის პროცესში, იმისათვის, რომ არც ქსოვილი დაზიანდეს და ქსოვილმა ძალიან დიდი ხანი გვემსახუროს იმ სივრცეში, რომელშიც ის მუშაობს.